Ka mërgjuba, më kisë salë më vitë, video urgullis pa të që më lovë. A kur e blevo, të gësë, visa u vrept, pinaruli opcion e bishë që sahib. Pinaruli opcion e bitë faqro bishë, anë banis që sahib, që e zleba se i duaz. Më kanë asë në periud që i, nëse ku trovi social rukse levit, që alian partot reklamir të eva, pinaruli opcion e bitë faqro ba. Bevë, tukajnë gansë, peor që ullë bëri adamians, rëmëllit sa anishtun reklamë pësë nëkha, që e zleba që e këna sarë, mund kënë arëm binarë lë opcionëve që e zleba kam dhe i dërde, ti di puli ka mujë mëshaot, shromi s'gareshe, es sa fu dhërë që jëmë stari më sa zreba, atë ga natë binarë lë opcionëve të haqruba të sali janë sa risko sakmija, ta më i të khos, mas shi, të armat e bështis më i të khos, ti di energijis, ti di shromis, qa debas. Binarul opțiune bi vinți da interes de vit da am recurs nahaut armoat gens instruments finanțul bazarze vacrovistuis romelic atsuse didi khani erat sheikmna da popularoba strafat ihwets misi gamoqenebis simartivis te kide rigi faktorebis gamo ukanastul periodchi binarul opțiunebis ვაჭრობის მომწოდებელი ბროკერების რაოდენობა ძალიან გაიზარდა. აღნიშნული ბროკერები უკვე აღარც კი რეგისტრირდებიან და იღებენ ლიცენზიებს ფორექსის ბაზრის ოფიციალური მომწოდებლებისგან და უმეტესობა მათგანი უკვე რეგისტრირდება როგორც კაზინო ან როგორც გასართობი ორგანიზაცია ან ტოტალიზატორი და ასე შემდეგ. ამიტომ ბინარული ოფციონებით ვაჭრობის დაწყების წინ ძალიან ყურადღებით უნდა შეარჩიოთ ბროკერი. ბროკერი, რომელთანაც ივაჭრებთ. რადგანაც ბინარული ოფციონებით ვაჭრობა მიმდინარეობს არა უშუალოდ ფორექსის ღია ბაზარზე, არამედ ბროკერთან. ჩვენ ვაჭრობთ ბროკერთან. და ჩვენი მოგებით ზარალდება ბროკერი, წაგებას იღებს ბროკერი, რაც დამერწმუნეთ გასათვალისწინებელი მომენტია, რადგანაც წაგება არავის არ უყვარს. შესაბამისად, ბროკერის არჩევისას ძალიან ფრთხილად, მხოლოდ შემოწმებული და სანდო ბროკერები უნდა ავირჩიოთ. მათგან ორს წარმოგიდგენთ, რომლებიც კარგად თანამშრომლობენ საქართველოსთან და მეტნაკლებად სანდოები არიან. ანუ, პირველი ეტაპი, სანამ გადაწყვეტთ ბინარული ოფციონებით ვაჭრობის დაწყებას, უნდა შეარჩიოთ ბროკერი. მე არ უწევ არავის რეკლამირებას არც ერთ ბროკერს. წარმოგიდგენთ ამ ორ ჩემს მიერ უკვე შემოწმებულ ბროკერებს. ესენი არის პირველი OlimTrade, რომელსაც ხედავთ ახლა თქვენ ეკრანებზე, მეორე IQ Options. ორივე ეს ბროკერი გთავაზობს ვაჭრობას დემო ანგარიშებით, რაც ძალიან კარგია. ორივე საკმაოდ კარგი პლატფორმა აქვს, რომელზეც შეიძლება მართალია მცირე და არც თუ სანდო, მაგრამ მაინც ტექნიკური ანალიზის ჩატარება, წარმოება. ორივე აქვს ინდიკატორები, რაღაც სტანდარტული ნაკრები ინდიკატორების. ორივე აქვს სანთლური ტიპით ჩვენება გრაფიკის. IQ Options აქვს, OlimTrade აქვს აგერ. თუმცა დამწყებთათვის, რომლებიც აპირებენ დაიწყონ ვაჭრობა ბინარული ოფციონებით, პატარა სასწავლო კურსი. ესე იგი, ბინარული ოფციონები, კლასიკური ბინარული ოფციონები წარმოადგენს პირობას, ერთგვარ წინასწარმეტყველებას იმისას, თუ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ, რომელსაც ექსპირაციის დრო ეწოდება და მისი არჩევა შეიძლება, ეს არის 60 წამიდან დაწყებული და უმეტესობა ბროკერებთან დღის ბოლომდე, ზოგიერთი ბროკერი ერთი თვის განმავლობაშიც კი გვთავაზობს ბინარული ოფციონების ექსპირაციის დროს. თუმცა ტურბო ოფციონები, ანუ 1-დან 5 წუთის ჩათვლით და ჩვეულებრივი, ანუ კლასიკური
ბინარული ოფციონები, რომლებიც იწყება 5 წუთის ზემოთ, ძირითადად არის 15 წუთი და მისი პროპორციულები, ანუ 15, 30, 45, 60 და ასე შემდეგ. ექსპირაციის დროის გასვლის შემდეგ იხურება ავტომატურად ბროკერი ხურავს ჩვენს ლოტს. თუ დახურვის მომენტში ფასის მდგომარეობა დაემთხვა ჩვენს წინასწარმეტყველებას, ანუ თუ ჩვენ ვიყიდეთ ოფციონის ზემოთ და დახურვის ანუ ექსპირაციის გასვლის შემდეგ ფასი უფრო მაღლა, თუნდაც ერთი პუნქტით უფრო მაღლა აღმოჩნდა, ვიდრე ჩვენი ბაზაზე შესვლის მომენტში, მაშინ ჩვენ ვიგებთ იმ პროცენტს, რა პროცენტიც გამოცხადებული აქვს, ბროკერს შესაბამის წყვილზე. მაგალითად, ევრო USD-ს volume trade-ი აძლევს 80% მოგებაზე. 88% აძლევს IQ options-ი მოგებაზე. ევრო USD-ს წყვილს. ბინარული ოფციონებით ვაჭრობის შემდეგი ეტაპია აქტივის არჩევა. ანუ იმ ინსტრუმენტის არჩევა, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ სავაჭრო. სხვადასხვა აქტივზე, სხვადასხვა ბროკერი გვთავაზობს სხვადასხვა პროცენტს მოგებისას. გარდა ამისა, სხვადასხვა წყვილი, სავალუტო წყვილი გამოირჩევა სხვადასხვა ვოლატილობით, სტაბილურობით, სანდოობით და ასე შემდეგ, სხვადასხვა პარამეტრებით, რომელთა გამოყენებითაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ არჩევანი, შევადაროთ ერთმანეთს, სად გვაწყობს ვაჭრობა. მაგალითად, ევრო USD-ს წყვილს volume trade-ზე 80% აქვს მოგება. IQ options-ზე 88% აქვს მოგება, ევრო GPY-ს 83% აქვს, 80% აქვს და ასე შემდეგ. არჩევანის გაკეთების შემდეგ, ანუ თქვა ჩვენ ავირჩიეთ და დამწყებს ურჩევ რომ აირჩიონ ევრო USD, რადგანაც ეს შედარებით სტაბილური წვილია და შედარებით ნაკლებად ექვემდებარება, სხვებთან შედარებით ნაკლებად ექვემდებარება ბაზარზე სიახლეების გამოსვლას, თუ თქვენ რა თქმა უნდა არ ვაჭრობთ სიახლეებით და ვაჭრობთ ტექნიკური ანალიზის გამოყენებით. რადგანაც ყველაზე კარგი ტექნიკური ანალიზის მიუხედავადაც, თუ ბაზარზე გამოვიდა სიახლე, აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი ხდება ტექნიკური ანალიზის თვალსაზრისით, და არაპროგნოზირებადი ხდება ფასის მოძრაობა, თუ ჩვენ არ ვიყენებთ ფუნდამენტურ ანალიზს და არ ვიცით წინასწარ რა გავლენას მოახდენს სიახლე ფასზე. მაშასე შემდეგი, რაც ჩვენ უნდა ავირჩიოთ, ანუ ავირჩიეთ აქტივი, შემდეგი უნდა ავირჩიოთ ექსპირაციის დრო. ექსპირაციის დროის არჩევა დამოკიდებულია ფასის კოტირებების მოძრაობაზე, მოძრაობის დიაპაზონზე მოცემულ მომენტში. რაც უფრო დიდია მოძრაობა, მით უფრო, ანუ რაც უფრო სწრაფია მოძრაობა, მით უფრო მცირე დროით ინტერვალი შეგვიძლია ავირჩიოთ. თუმცა დამწყებებს არ ურჩევ გამოიყენონ ერთწუთიანი, ორწუთიანი და ასეთი პატარა ექსპირაციის დროები. მართალია სწავლისთვის ეს სწრაფი მეთოდია, მაგრამ რისკიანია და თუ მიეჩვიეთ, მერე დიდი შანსია, რომ წაგებაში იქნებით. დამწყებებისთვის ყველაზე კარგია დავიწყოთ 5-წუთიანი ექსპირაციის დროით. გადავრთავთ ექსპირაციას 5-წუთზე, იგივეს ვახორციელებთ აქაც. გადავრთავთ ექსპირაციას 5-წუთზე. ამის შემდეგ უნდა ავირჩიოთ ის თანხა, რომლითაც ჩვენ ვაპირებთ შევიდეთ ბაზარზე. დემო ანგარიში 10000 მომცა, როგორც ხედავთ, volume trade-მა 10000 და ამ 10000-დან დამწყებებისთვის მაქსიმუმ შეიძლება ერთჯერადად 1% შეხვიდეთ, ანუ დეპოზიტის 1% შეხვიდეთ ბაზარზე. შესაბამისად, მე შევდივარ $10-ით და განვაგრძოთ ვაჭრობას. ანუ ავირჩიეთ
activi, avirciet expirației dro, avirciet tanha, romilitac vapirebt opțiunist qidvas, anu romilitac vriskavt brokertan chven spirobaze da amis shemdeg ukve qidulobt opțiuns. Magra opțiunul rom viqidot, unda vitsodet tu site tsava pasi. Anu is gaizrdeba moțemultan shedarebit tu shemtsirdeba expirației drois gasulis shemdeg. Აღნიშნული წინასწარმეტყველების გასაკეთებლად ჩვენ გვჭირდება ბაზარზე ფასის მოძრაობის ანალიზი. ანალიზი ორი სახის არის. ეს არის ტექნიკური ანალიზი და ეს არის ფუნდამენტალური ანალიზი. ფუნდამენტალური ანალიზი გულისხმობს იმ ძირითადი მაკროეკონომიკური პოლიტიკური ან სხვა მსგავსი ფაქტორების ცოდნა, მათი ანალიზება, რომლებიც გავლენას ახდენენ ბაზარზე ფასის მოძრაობაზე. ანუ ვთქვათ, სადღაც ამერიკაში მოხდა ქარიშხალი, ან მიუახლოვდა ცუნამი, ან რაღაც ასეთი, ამოხეთქა ვულკანმა სადღაც, რომელსაც დიდი ზარალი გამოიწვია, შესაბამისად დოლარი გაუფასურდება. და ის ყველა ის წყვილი, სადაც დოლარი შედის მეორე რიგში, დაიწყებს ზრდას და ასე შემდეგ. ეს ძალიან მარტივად და სქემატურად, თუმცა მისახვედრია. შემდეგი ანალიზი არის ტექნიკური ანალიზი. ტექნიკური ანალიზის გასაკეთებლად ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ხელსაწყოებსა და ინსტრუმენტებს, რომელთაც უმეტესობა მათგანი მათემატიკურია, რომელთა მეშვეობითაც ვაკვირდებით ბაზარზე ფასის მოძრაობას და ვახდენთ წინასწარმეტყველებას, თუ საით წავა ფასი, ანუ ის გაიზრდება თუ შემცირდება. როგორც ხედავთ, მე ამასობაში ბაზარზე ორჯერ შევედი, მხოლოდ და მხოლოდ ხაზოვანი გრაფიკის მიხედვით და როგორც ჩანს, ორჯერ შევედი მცდარად. რადგანაც ხაზოვანი გრაფიკი პრაქტიკულად არანაირ ინფორმაციას არ გვაწვდის იმის შესახებ, თუ საით შეიძლება ფასი წავიდეს მომავალში. უმარტივესი მეთოდი ტექნიკური ანალიზის ერთ-ერთი ყოფა ორ ტიპად, ეს არის გრაფიკული ანალიზი და მათემატიკური ანუ ინდიკატორული ანალიზი. პირველი გრაფიკული ანალიზი გულისხმობს გრაფიკზე დაკვირვებას და სხვადასხვა გრაფიკული ინსტრუმენტების გამოყენებით წინასწარმეტყველებას, ხოლო მეორე ინდიკატორული ანალიზი, ეს არის სხვადასხვა მათემატიკური ფორმულებით შექმნილი ინდიკატორების მონაცემებზე დაკვირვებას. უმარტივესი რასაც გვთავაზობს აღნიშნული ორივე დიდი ბროკერის პლატფორმები არის გრაფიკული ანალიზის ხელსაწყოები. ეს არის ბარები ან იაპონური სანთლები. მათგან უპირატესობა მიანიჭოთ იაპონურ სანთლებს, ჩავრთოთ იაპონური სანთლები. იაპონური სანთლები გახლავთ დროის გარკვეულ მონაკვეთში შეჯამებული ფასის მოძრაობა, რაც ნიშნავს შემდეგს. მაგალითად, ავიღოთ ეს სანთელი. ეს ნიშნავს, რომ ფასი გაიხსნა, ანუ სანთელი გაიხსნა 11 საათსა და 12 წუთზე. მისი გახსნის ფასი იყო, ანუ ამ წუთის დაწყებისას გახსნის ფასი იყო 1:06:711. შემდეგ მან მიაღწია მაქსიმუმს 1:06:713 და წუთის შესაბამისი, ანუ სანთლის ექსპირაციის დროის გასვლის შემდეგ ის დაიხურა, ანუ ამ დროს ფასი იყო 1:06:712. შესანიშნავი დიდი სხეულის მქონე აღმავალი სანთელია. ანუ სანთელს აქვს სხეული, ეს სქელი, შეფერილი ტანი და სანთელს აქვს ჩრდილები, ეს გრძელი, წვრილი ჯოხები. ყველა სანთელს გრაფიკულ ანალიზში თავისი, თითქმის ყველა სანთელს თავისი სახელი აქვს. სანთლების ფორმები, მათი ზომები და სხვა მახასიათებლები, მიმართებები ერთმანეთთან, ერთმანეთის მეზობელი სანთლები და ასე შემდეგ, ქმნიან სხვადასხვა ფიგურებს, ქმნიან გრაფიკული ანალიზის სხვადასხვა ფიგურებს, რომლებიც გვაძლევენ გარკვეულ ინფორმაციას იმისათვის, რომ გავაკეთოთ წინასწარმეტყველება.
აღნიშნულ გრაფიკზე გაიხსნა 15 წამიანი სანთლები, ანუ თითოეული სანთელი ყალიბდება 15 წამის განმავლობაში. გადავხდეთ ჩვენ ის ერთ წუთიანზე, თუ აღარჩევინა აგერ არის ჩამონათვალი, გადავხდეთ ერთ წუთიანზე. ასე ერთ წუთიანი მშვენიერი დაღმავალი მოძრაობა ყოფილა EURUSD-ზე. კარგი. ახლა თითოეული სანთელი ყალიბდება 1 წუთის განმავლობაში. იგივე IQ options-ზეც აქედან შეგვიძლია ვირჩიოთ სანთლები. ავირჩიოთ სანთლების ჩამოყალიბების დრო 1 წუთი. გავადიდოთ, ავირჩიოთ პანჯარაში გამოტანილი გრაფიკის დრო, მასშტაბი ერთგვარი. და დავაკვირდეთ. აქ ჩვენ იაპონური სანთლების მიხედვით ფას გაცილებით უკეთესად ხედავთ. გაცილებით უკეთესად ხედავთ და შეგვიძლია გარკვეული დასკვნების გამოტანა, გარკვეული დასკვნების გაკეთება იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაშია ფასი და საით წავა ის. ტექნიკურ ანალიზის საკითხებს ამ ვიდეოში არ განვიხილავთ, მას შემდეგში განვიხილავთ. ანუ ჩვენ შეგვექვნა გარკვეული წარმოდგენა, გავაკეთეთ დასკვნა, თუ საით შეიძლება ფასი წავიდეს და ამის შემდეგ შევდივართ ბაზარზე. შევდივართ ბაზარზე. აპ ან დაუნ, შესაბამისად ზემოთ ან ქვემოთ ოფციონის ყიდვით. ვიყიდოთ ოფციონი. დაფიქსირდა ჩვენი ყიდვის ფასი $10. 1.06.637 დონეზე. დავიფიქსირდა ექსპირაციის დრო. შუალედი 5 წუთი გვაქვს არჩეული და აღნიშნული 5 წუთის გასვლის შემდეგ ნახოთ სად იქნება ფასი. მოიგებთ აღნიშნულ ოფციონს თუ წავაგებთ. მე პაუზაზე დავაყენებ ჩამწერს და მას გაჩვენებთ ექსპირაციასთან მიახლოებისას. ჯერჯერობით მოძრაობა ფლეტშია. დაუბრუნდით. როგორც ხედავთ, ბაზარზე ღრმა ფლეტური, ანუ გვერდითი მოძრაობა წავიდა. ფასი პრაქტიკულად მცირე დიაპაზონში ზემოთ ქვემოთ მერყეობს. სანამ ვაგვირდებით ჩვენი შეზნელი ოფციონის მდგომარეობას, მანამდე გავეცნოთ ტექნიკური ანალიზის და ინდიკატორული მათემატიკური ანალიზის შესაძლებლობებს აღნიშნულ ორ ბროკერის პლატფორმაზე. ტექნიკური ანალიზი ცალკე ფანჯარაში შეუძლია გააკეთოს სულიმ ტრეიდმა. აღნიშნულ ღილაკზეზე წვლილი ხსნება ახალი გვერდი, სადაც შეგვიძლია დავაკვირდეთ გრაფიკს, დავაკვირდეთ ტექნიკური ანალიზის საშუალებებით, მათ შორის გრაფიკული ანალიზის საშუალებებით. გრაფიკული ანალიზის ინსტრუმენტები და აგრეთვე შეგვიძლია გამოვიყენოთ ინდიკატორებიც, ინდიკატორების კლასიკური ნაკრები, ძირითადი ინდიკატორები, ან შევქმნათ ჩვენთვის სასურველი ახალი ინდიკატორი ჩამონათვალიდან. საკმაოდ კარგი ჩამონათვალი აქვს ფათაშურის. ოსცილატორების კარგი ჩამონათვალი. უილიამსის ინდიკატორები, მოკლედ კლასიკური ნაკრები, რაც არის მეტატრეიდერშიც. ამით მომეწონა ოლიმ ტრეიდი. აგრეთვე აქვე თვითონ პლატფორმაზეც გვაქვს ინდიკატორები ჩამონათვალი, რომლებიც შეგვიძლია დავამატოთ. ამასობაში ჩვენმა ოფციონმა გაიმარჯვა, მოიგო, გამართლდა ჩვენი პროგნოზი, გათვლა დროში და მოიგეთ $18. ანუ $10 ჩვენი ოფციონის ღირებულება და $8 პლუს ემოდან ჩვენი მოგება. IQ options-ზეც გრაფიკული ანალიზის ინსტრუმენტები აქვს ჩამონათვალში.
შედარებით მწირია და ინსტრუმენტების ნაკრებით, ინდიკატორების ნაკრებით, არც თუ ისე სახარბილოა, თუმცა ძირითადი ინდიკატორები, კლასიკური ინდიკატორები არის, მათი პარამეტრების შეცვლა შეიძლება, გამოცდილი მაქვს უკვე და განსაკუთრებით შაბათ-კვირას, როცა შიდა კოტირებების სისტემას გვთავაზობენ, ეგრეთ წოდებული OTC-ის ბროკერები, ეს ინდიკატორები ასე თუ ისე მუშაობს, თუმცა შაბათ-კვირას ვაჭრობას მაინც არ გიჩვევთ, რადგანაც შაბათ-კვირას შეუძლებელია ზუსტი პროგნოზირება თუ საიწავა ფასი, თანაც ფასი კოტირების მოძრაობის დიაპაზონი ძალიან ცირია, შიდა და მოკლედ რიგი ფაქტორების გამო არ გირჩევ. თუმცა თუ გასართობად შეხვალთ, სასწავლად შეხვალთ, შაბათ-კვირასაც შეგიძლიათ აეკ OTC ეწერება და ამით მიხვდებით, რომ შიდა კოტირებების ბაზარზე ვაჭრობთ და არა ფორექსის ბაზარზე. ძალიან გაგრძელდა ფლეტი, ძალიან ღრმა ფლეტი წავიდა, საინტერესოა. ჩვენი დროით არის 11:30 წუთი. თუ შევხედავთ ფასის მოძრაობას გრაფიკზე, დიდი ალბათობით აღნიშნული ფლეტიდან ფასი უნდა გამოვიდეს ზემოთ. და გამოდის კიდეც. ამიტომ შეგვიძლია ხაც გადავდოთ 5 წუთი ექსპირაცია და $10-ით შევიძინოთ. ფასინდენ სტრაფა შეიცვალა, რომ ოფციონი არ იქნა ნაყიდი, ეს ინტერნეტის სტრაფაზია დამოკიდებული. შევიძინეთ ოფციონი და 5 წუთის გასვლის შემდეგ ნახავთ რა მოხდება. დავაყენებ ჩამწერს კლავ პაუზაზე და 5 წუთის გასვლის შემდეგ ნახოთ შედეგი. დაუბრუნდით. როგორც ხედავთ, ერთი კარგი მოძრაობის შემდეგ კლავ ფლეტი გაგრძელდა, თუმცა ფასი მაინც ჩვენი მიმართულებით წავიდა. ჩვენ გამოვიცანით ფასის მოძრაობის მიმართულება და შესაბამისად 23 წამის გასვლის შემდეგ თუ ყველაფერი ისე დარჩა როგორც ახლა მიდის, ალბათ მოვიგებთ 99%, რაც $8.90-ია. კი, ფასი ჩვენი მიმართულებით წავიდა და 3 წამში დაიხურება. ბროკერი დახურავს, შეამოწმებს, დაიხურა, შეამოწმებს ჩვენს, აჰა, თანხა ჩაირიცხა უკვე ჩვენს ანგარიშზე და სანამ ბროკერი განაგრძობს შემოწმებას ჩვენი მოგების, მანამდე დავაყვირდეთ სხვა წყვილებზე მოძრაობასაც. აქაც გამოცოცხლდა ბაზარი, ევროიენზეც გამოცოცხლდა პრინციპში უკვე, არა, აქ ისე ფლეტია. ავსტრალიურ ამერიკის შეერთებული შტატების დოლარის წყვილზეც აღმავლობა შეიცვალა აღმავლობით. აღმავალი ტრენდი, მიკროტრენდი შეიცვალა აღმავალით. კარგი, ეს ინტერნეტის პრობლემებია. საკმაოდ დიდი მოძრაობები დაიწყო, დიდამპლიტუდიანი და სწრაფი მოძრაობები, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ბაზარზე რაღაც სიახლეების გამოსვლა, მაგალითად ან ახალი სესიების გახსნისას. მაგალითად აი ეს მკვეთრი მოძრაობები შეიძლება მიუთითებდეს, რომ ბაზარზე რაღაც სიახლე გამოვიდა. როცა დაინახავთ ბაზარზე მსგავს სწრაფ და მკვეთრ დიდი დიაპაზონის მოძრაობას, იმის შემდეგ შემთხვევათა თითქმის 80-90%-ში მოსალოდნელია ესეთი მდგრადი ფლეტის გამითარება და ეს კარგად უნდა დავიმახსოვროთ გამოგადგენად. თითოეული ბროკერის მიმოხილვას შემდეგ ვიდეოებში გავაკეთებ. ამ ეტაპზე სულ ეს იყო. დროებით შეხვედრამდე ბატონებო, წარმატებებს გისურვებთ.